Salam! Მაგასალმა ვიქ ყოველას. ისევ ელიტის კულინარიული კლუბიდან ჩვენო მეგობრებო. და დღეს ჩვენ უნდა მოგიცადოთ ქართმის კაჩატორე, ანუ ქათამი მონადი რულად. ძალიან მაგარი. პირველ რიგში უნდა მოგიყვეთ აი ამ საიდუმლო ჯამში რა გვაქვს. აქ არის მოთავსებული ქათმის ხორცის დაჭრილი ნაჭრები, რომელიც ჩაობას თურმეთ ერთი ღამით წითელ ღვინოში, როზმარინში, დაფნაში და ცოტა ნიორში. ეს ყველაფერი მოვათავსეთ მთელი ღამით მაცივარში, აი ესე გამოიყურება. კი, ფერი უნდა შეიცვალოს ქათამად. პრინციპში თუ მთელი ღამით დრო არ გაქვს, 3-4 საათით მაინც მაცივარში შედეთ. ზეთს ვასხავთ. დაფაზე ვაცხელებთ. სანამ შეუბრაწავთ, უნდა გავაშროთ ეს ნაჭრები კარგად. შემდეგ ამოვაპლოთ ფქვილში. და შემდეგ გადავიტანოთ ყველა. დაიბრაცა. ბოლომდე შეცვლა შეგიძლიათ არ დაელოდოთ, უბრალოდ დაბრაცოთ კარგად. კანი უნდა კონდეს ხრაშუნა. ამავე ტაფაზე ვიცხებ შეიცვლა ხახვის და ნიურის ბუშეს. ჩვენი ბოშის ქურა წამებში ეკეთებს ყველაფერს, ამიტომ უცებ ეხლა ამ მოთეშულ ხავს და ნიორს უნდა დავამატოთ შავი ზეთისხილი. იდეა შეიძლება გემოვნების ამბავია, შავი ზეთისხილი მწვანე, მაგრამ ჩვენ შავი ძალიან ხდება. შავი ნუსთან შავი ძალიან მოგწონს. ჩვენ ამატებთ 400 გრამ გახახილ პომიდორს ან დაჭრილ პომიდორს კანგა ცილს, რომ კარგად ჩავშუშოთ ეს ყველაფერი ერთად. გამოდუღებიდან ზუსტად 5 წუთში ჩვენი შებრწყული ქათმები უნდა ჩავაბრუნოთ უკან. ამ ყველაფერს დავამატებთ სულ ცოტაოდენ ჩვენს მარინადს, რაში დაიამხათ ამ თემი ღამე დაყო. ათუ ხუთხეთ ეს ყველაფერი ოდნავ დაიწევს, უფრო სქელი გახდება და მზად იქნება საჭმელად. გენიალურია. ირჩევა, რომ კაჩატორის გარნირად გამოიყენოთ პიურე. რისი პიურე იქნება? ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, თკბილი კარტოფილის თუ ჩვეულებრივი კარტოფილის, მაგრამ ძალიან უხდება, საოცრად უხდება. ახლა მე გადმოვედავ ცოტა პიურეს. 40 წუთის განმავლობაში ძალიან დაბალ ტემპერატურაზე ხტუხტუხებდა ჩვენი მასა, უკვე გასქელდა და შეგვიძლია გადმოვიღოთ. ყოველთვის გენიალური. ჩვენი ისადილია.